ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი ნინო ევგენიძე ვაშინგტონში მიმდინარე ეკონომიკურ ფორუმზე სიტყვით გამოვიდა. ევგენიძემ საქართველოში მიმდინარე პროცესებზე, ქართული ოცნების მთავრობასა და უკრაინის მხარდაჭერაზე ისაუბრა. მისი განცხადებით, ქართული ოცნების მთავრობა ქართველ ხალხს არ წარმოადგენს, რადგან ხელისუფლებისგან განსხვავებით მოსახლეობის 85% უკრაინას მხარს უჭერს. სიტყვით გამოსვლისას ნინო ევგენიძე მიხელ სააკაშვილსა და ნიკა გვარამიაზე ისაუბრა. Also be applied to 55% of ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ საქართველოს მთავრობა ქართველ ხალხს არ წარმოადგენს. საქართველოს მოსახლეობის 85% უკრაინას მხარს უჭერს და მიიჩნევს, რომ უკრაინაში მიმდინარე ომი მისი ომია. 3000-მდე ქართველი უკრაინელის მხარდამხარ იბრძვის. ომში 39 ქართველი უკვე დაიღუპა. უკრაინელების შემდეგ ამ რაოდენობის დაღუპული არც ერთ სხვა ქვეყანას არ ჰყავს. ეს არის კარგი ინდიკატორი იმისა, თუ როგორ უჭერს ქართველი ერი მხარს უკრაინაში და რამდენად გრძნობენ იქ მიმდინარე პროცესებს. ეს არის საქართველოს მესამე პრეზიდენტი. ის ახლა ასე გამოიყურება. დარწმუნებული ვარ, მას იცნობთ. ის ფიზიკურად ყოველთვის ძლიერი იყო. ახლა კი ნახეთ, როგორ გამოიყურება. ძალიან მცირე დროში წონაში ზუსტად იმდენი დაიკლო, რამდესაც მე ვიწონი. ეს არის მისი სურათები. საქართველოს ისტორიაში პირველად დამოუკიდებელი მედიის დირექტორი ნიკა გვარამია ციხეშია. ამ ყველაფრის ფონზე კი პასუხი არ ჩანს.